Yeah, Mariam, just at 29 April, ეს დღე არის ჩემთვის როგორც ტრაგედია. ამდენი მანდილოსნები პრომეტი რომ დაგვიხოცეს განსაკუთრებულად მეჩი 23 წლის მიჭი ვიღავი და ღირსებაში ლახულ მაგრამ ამავე დროს არის დიდი გამარჯვების დღე იმიტომ რომ ეროვნულმა ხელისუფლებამ ზვიად გამსახურდა დამოუკიდებლობის დღე გამოაცხადა და აღადგინა დამოუკიდებლობა ანუ ეს ჩემთვის დიდი ტრაგედიასთან ასოცირდება მაგრამ ამავე დროს ასოცირდება ძალიან დიდ გამარჯვებასთან დღევანდელი დღე თითოეული ქართველისთვის არის ძალიან დიდი ტკივილი ეს უბედურება უკვე ოზახუთი წელი გავიდა მას შემდეგ რაც ეს უბედურება დატრიალდა და ხალხის გულში თვითოული ადამიანის გულში დიდი ტრაგედია დატოვა ეს ხალხი დაიღუპა ქართველი ერის ქართველი ხალხის დამოუკიდებლობისა და თავისუფლებისათვის მაგრამ დღესდღეობით ისევ გრძელდება ეს ჩვენი ოკუპირება დაახლოებით 1 საათში აქ პოლიტიკოსებსაც ელოდებიან აქ მოვა საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი ასევე პარლამენტის უმცირესობისა და უმრავლესობის წევრებიც ზუსტად 25 წლის წინ შეგახსენებთ რომ ზუსტად 25 წლის წინ 1999 წლის 9 აპრილს საბჭოთა არმიამ მშვიდობიანი მომიტინგეები დაარბია ის შედეგადაც გარდაიცვალა 21 ადამიანი ხოლო ასობით ადამიანი დაიჭრა და მოიწამლა Madobala Shalasha Chikushuli Sabra of the Rustaveli's Gamsir Dampir, the Pretorship. Sabri's memorial Tan Shakreba, the Dagopole Bistris, Patevis Migaba, Mokalke, Baguian Ramida, its Rustaveli's Gamsir, the Sabri's Axis, Munatilebida, Dagopo Tauja, his Everbin, Popebo, then Mat Memorial, Pavle Bichiam, as the Uzda Hutis list in Mokhtari Tragedy, Gai Senes, Memorial Tan Shakrebil, and Sabri's Mugin, a bis Michel Basay Sabris. I was able to get a lot of money.